მცენარეთა დაავადებებთან, მცოცავ და მფრინავ მწერებთან, მიკრობებთან და ვირუსებთან მღრღნელებთან საბრძოლად საჯარო უწყებათა წარმომადგენლებს ტრენინგი უტარდებათ. ტრენინგი მიზნად დეზინფექცია, დერატიზაციის საკითხზე, ეკოლოგიისა და ქიმიური პრეპარატების უსაფრთხო გამოყენების შესახებ ინფორმირებულობას ისახავს. მოხსენებლები აუდიტორიას საერთაშორისო გამოცდილებას მსოფლიო მასშტაბით გავრცელებულ მაღალეფექტურ პრეპარატებს აცნობენ და ყურადღებას დოზირების პერიოდულობის დაცვაზე ამახვილებენ. მიღებული ინფორმაციითა და სიახლეებით აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტრო სამომავლოდ ფერმერებთან შეხვედრებს გეგმავს. ჩვენს მიერ წარმოდგენილია გასაცნობად ის ახალი პროდუქტები, რომლებიც აუცილებელია, რომ გამოყენებული იქნეს, რათა ვებრძოლოთ მღრღნელებს, ვებრძოლოთ მწერებს, რომლებიც ინფექციების გადამტანები არიან. სულ ახლახანს 5 წელიწადია ეს პრობლემა სერიოზულად დგას, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში, ამერიკული პეპელა მაგალითად. ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ პრეპარატი სტერილიზაციო ქსელში იყოს მაქსიმალურად დაცული თავისი ხარისხი, ვადა, შემცველობა, მოქმედი ნივთიერების შემცველობა და ასე შემდეგ. ამიტომ მნიშვნელოვანია საერთოდ დღეს როგორ პრეპარატებზე იქნება, არის მთელი რიგი სიახლეები, ახალი პრეპარატები შემოდის სტერილიზაციო ქსელში და ჩვენ შესაბამისად შემდეგ უნდა მივაწოდოთ მოსახლეობას ახსნა-განმარტება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარმართონ თავისი მუშაობა, რომ გქონდეთ ხარისხიანი პროდუქცია სამომავლოდ.